დღის სხვა თემების შესახებ ბანომერა ბიშვილის და ზურაბ ჭიაბერაშვილის წინა სასამართლოს ხდომა ქუთაისი საქალაქო სასამართლოში გრძელდება. დღევანდელი პროცესი ეხება უმუშევართა დასაქმების სახელმწიფო პროგრამას. მათ ბრალი მოსყიდვაში, ფულის გაფლანგვასა და უფლებამოსილების გადამეტებაში ედებათ. როგორ მიმდინარეობს პროცესი, დეტალებს თამარ ბუბაშვილის გამოვისმენთ. ქუთაისის საქალაქო სასამართლოში წინა სასამართლოს ხდომა გრძელდება. ამ წუთებში ბრალდების მხარის მტკიცებულებების წარდგენა მიმდინარეობს. კონკრეტულად კი პროკურატურა იმოწმეთა სახელდა გვარებს ასახელებს, რომლებიც საქმის არსებითი განხილვის დროს უნდა დაეკითხონ. პროკურატურას სულ ასეთი 5000-მდე მოწმე ყავს. ბრალდების მხარეს სიტყვა რეპლიკით ბრალდებულმა ვანო მერაბიშვილმა შეაწყვეტინა. რამდენიმე წუთის წინ კი მედიასთან კომენტარი ვანო მერაბიშვილის მეუღლემაც გააკეთა. მე იმედი მაქვს, რომ სასამართლო იქნება სამართლიანი, რომ ადეკვატურად შეფასებს ყოველივე ამას. მაგრამ და იმის იმედი მაქვს, რომ აუცილებლად სიმართლე გაიმარჯვებს და ვანო დაამტკიცებს მისი უდანაშაულობას. ჯანმრთელობის მდგომარეობაზეც კი ქტონეში საგრძნობლად აქვს დაკლებული, ასევე რამოდენიმე ჯერ ჰქონდა გულთან დაკავშირებით პრობლემა და ასევე ხერხემალთან. წინა სასამართლოს ხდომის ფარგლებში ასევე საკუთარი მტკიცებულებები უნდა წარადგინოს დაცვის მხარემა, შემდეგ კი უკვე სასამართლომ ამ მტკიცებულებების დასაშვებობის შესახებ უნდა იმსჯელოს. სავარაუდოდ დღესვე დაცვის მხარე აპირებს დააყენოს შუამდგომლობა აკვეთი ღონისძიების პატიმრობის შეცვლის თაობაზე, თუმცა როგორც დაცვის მხარე ვარაუდობს, დროიდან გამომდინარე დღეს აღნიშნული შუამდგომლობის დაყენება ვერ მოხერხდება. როგორც უკვე გითხარით, ამ წუთებში მტკიცებულებების წარდგენა მიმდინარეობს და სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს არსებული მტკიცებულებების და რომელს მიიჩნევს დასაშვებად და რომელზე დაყნობით გაგრძელდება საქმის არსებითი განხილვა. თამარ ბუბაშვილი საუბრობდა ქრონიკის პირდაპირ ეთერში.